ძალიან, ძალიან თავ ტონზე. პროკურატურების პრობლემების დასაბრუნებლად თქვა, რომ მოდელარი მოდის არ მოხვდიან, თუ გინდათ შენი განცდობა იცის ეს არის. რაც შეეხება ახალი ვერ გავიგე როგორ ძალიან მკაფიო ტონზე არ გაგრძელებ. მოდელადეს ბოდიშს არ უხდიან. ეს მინდა იცოდეს პროკურატურამ. ჩემი განცდობის გასაგებად. რაც შეეხება ახალი დანაშაულის ჩადენის რისკს. სიმართლე ითხრათ, აი არ ვიცი, პირველივე დღიდან როცა ეს გაჟღერდა, ვერ ვხვდები რას ნიშნავს დანაშაულის ჩადენა და თან ახალი. იმიტომ რომ, რა ვიცი, ბუნებით კრიმინალი არა ვარ. და ყველაფერი ის რაც კრიმინალთანაა დაკავშირებული, მძაფრს, ატანა არ აიღებს, სიმართლე გითხრათ. შეიძლება თუ უნდა დაგეგმო, ხო, ახალი დანაშაული როცა უნდა ჩაიდენო, უნდა დაგეგმო. ანუ თუ შემიძლია დანაშაულის ჩადენა, საკაბინეტში რატო არ შემაძლია ხო დანაშაულის ჩადენა? იქაც მაქვს კომუნიკაცია როგორც ძალოვანებთან, ასევე ჩვეულებრივ მოქალაქეებთან. არ ვიცი, ვერ ვხვდები ამას. და უნდა დაგეგმო ახალი დანაშაული ვთქვათ, თუ უნდა ჩაიდინო, არ ვერ ვხვდები. ერთადერთი ვიცი, რომ პატიმრობაში თუ არ ვიქნები, ზუსტად ვიცი რას გავაკეთებ. დანაშაულს არ ჩავიდებ. იმიტომ რომ არა ვარ კრიმინალი. მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ, რომ, რა ვიცი, ქვეყნის ევროინტეგრაციის და სისხლის გამოხატვის თავისუფლებისთვის ნამდვილად ყველაფერს გავაკეთებ და ეს თუ არის დანაშაული, მაშინ ალბათ უნდა დამტოვებდე..